საქართველოს მასშტაბით დღეიდან 11 მაისამდე უკვე დღეები ცხადდება. აღნიშნული გადაწყვეტილება უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ კორონავირუსის გავრცელების შეჩერებისა და მობილობის შემცირების მიზნით მიიღო. 12 მაისის ჩათვლით საქართველოს მასშტაბით მუნიციპალური ტრანსპორტი არ იმოძრავებს. დაშვებულია მხოლოდ საქალაქთა შორისო ტრანსპორტით გადაადგილება. ამასთან უკვე დღეებში არ მუშაობს არც ერთი საჯარო დაწესებულება. მერია, საკრებულო, სკოლები, ბაღები, უმაღლესი სასწავლებლები, სამინისტროები, ამასთან ზოგიერთი კერძო დაწესებულებაც. თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უკვე დღეებში მომხმარებლებს შეუფერხებლად მოემსახურება იუსტიციის სახლები. ამასთან აკრძალულია სასაფლაოებზე გასვლა და ძალაში რჩება 21 საათიდან 5 საათამდე გადაადგილების შეზღუდვაც.